გამარჯობა მეგობრებო, დღეს იქნება ალბათ ყველაზე სერიოზული ვიდეო, რომელიც ოდესმე გადაგვიღია. ეს ვიდეო უფრო ახარებს გონებას და გულს ვიდრე თვალებს. აქ არ არის არავითარი დრიფტი, არავითარი ზანოსობა, უფრო არის ინტელექტუალური საუბრები, ისტორია მანქანის დეტალების განხილვა და ასე შემდეგ. უფრო მგონია, რომ ბევრი ნახვა ამ ვიდეოს არ ექნება, რადგან ადამიანების უმეტესობას ტვინის დაძაბვა არ უყვარს და მხოლოდ ჩვენი ერთგული გამომწერები ნახავენ, ვისი ასაკიც ძალიან მაღალია, როგორც ისეთ ჩვენი ვიდეოს 94% დაახლოებით 25 წელზე მაღალია და მგონია რომ 30 წელს ზემოთ ადამიანები უფრო ნახავენ ამ ვიდეოს. თუმცა ნახოთ, ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს. სანამ ვიდეოზე გადავალთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება, რომ სწრაფად ავიდეთ 100,000 გამომწერზე, რადგან Nürburgring-ის გამოცდილება მოვაწყოთ და გამომწერები წავიყვანოთ Nürburgring-ზე. ამიტომ დაასაბსკრაიბეთ ჩვენი არხი, ამით უფრო ღირებული გავხდებით პარტნიორებისთვის და უფრო მეტი რაღაცის გაკეთებას შევძლებ საბსკრაიბერებისთვის, რადგან როგორც თქვენ იცით, ჩვენი მიზანი და ჩვენი ნიშა YouTube-ზე არის ის, რომ საბსკრაიბერებისთვის ვქმნით და უვიწყოთ გამოცდილებებს. ასე რომ დაასაბსკრაიბეთ არხი, გვემეგობრეთ, ვეძმაკაცეთ და ერთად მოვიწყოთ დაუვიწყარი თავგადასავლები. ახლა კი წავიდა ვიდეო. გამარჯობა მეგობრებო. ესე იგი, დღეს ყავს ძალიან მაგარი მანქანა გადასაღებად პირდაპირ გეუბნებით. არ დავიწყებ, რომ აი გავტესტავ და მერე გეტყვით როგორია და ასე შემდეგ. აი ძალიან მაგარი მანქანა ყავს გადასაღებად რა. Mercedes 190. დღევანდელ ვიდეოში მინდა დეტალურად აგიხსნათ, რატომ არის ეს მანქანა ერთ-ერთი საუკეთესო სედანი, რომელიც ოდესმე შექმნილა და რატომ უნდა უყვარდეთ და რატომ უნდა იყვნენ მადლიერები BMW-ს მოყვარულები ამ მანქანის. გარდა იმისა, რომ ეს მანქანა ისეთივე მამაკაცურად გამოიყურება, როგორც მე დღის ნებისმიერ მონაკვეთში, შიგნიდან ისეთივე რბილი და ნაზია, როგორც მე დღის ნებისმიერ მონაკვეთში. პატარა ისტორია ჩემი ცხოვრებიდან. ბიძა ჩემს, რომელსაც სულ Mercedes-ები ყავდა, მამაჩემისგან განსხვავებით, რომელსაც სულ BMW-ები ყავდა, ერთხელაც ყავდა ეშკა მექანიკა. ეშკა მექანიკა, ერთ-ერთი გამორჩეული მანქანაა, როგორც იცით ახლა რა, რაღაც საკულტო, ძალიან მაგარი მანქანა, რომელიც არასოდეს არ ყვდება. მაგრამ გარდა იმისა, რომ არასოდეს არ ყვდება ეს მანქანები, ერთი საინტერესო გარემოება აქვს ამ პერიოდის Mercedes-ებს რა. გადაცემათა კოლოფი და გადაბმულობა, ანუ ცეპლენია, იმდენად რბილი აქვს და მანქანა თვითონ იმდენად რბილად დადის. თანამედროვე მანქანებს შეჩეული ადამიანი რომ დასვა ამ მანქანაზე, იფიქრებს რომ გაფუჭებულია ეს მანქანები, მაგრამ სინამდვილეში გაფუჭებული კი არ არის. მანქანა მართლა ეგეთი რბილი უნდა იყოს. ანუ მანქანა რომ ეგეთი რბილია არ ნიშნავს რომ რაღაცა პრობლემა აქვს. არა, შეიძლება მანქანა ეგეთი რბილი იყოს. უბრალოდ თანამედროვე ამ დოწარმოებლები აღარ აკეთებენ ეგეთ კარგ მანქანებს, თორე ეს არის. აი ზუსტად ასე რბილად დადის ეს მანქანა და ზუსტად ასე რბილად მუშაობს გადაცემათა კოლოფი ზეპლენიასთან ერთად, მაგრამ მე ცოტა მოგვიანებით. მანამდე მინდა რამდენიმე ფაქტს გადაურბინო და მოგიყვეთ, რატო არის ეს მანქანა ასეთი განსაკუთრებული. ეს იყო პირველი ცეკლასი, თქვენ წარმოიდგინეთ. ანუ მე რაც ყავს მაგან ამას ბაბუა უნდა დაუძახოს, თუ დიდი ბაბუა გამოდის. თუმცა ესე ოფიციალურად ცეკლასი არ ერქვა, მაგრამ ზომის გამო ეძახდნენ Baby Benz. ეს წარწერა სწორედ მაგიტომ აქვს ამ მანქანას, ვინმე მარი ფიქრობს რომ პატრონმა კონკრეტულად ამ მანქანას შეარქვა, არა, ამ მოდელებს ერქვათ Baby Benz-ები. Baby Benz-ები ზუსტად ისევე კარგად იყო ნაგები როგორც E-კლასი 124, ზუსტად ისევე კარგად მუშაობდა როგორც E-კლასი 124 და ზუსტად იგივე ხარისხის იყო როგორც E-კლასი 124. და აი ეს ყველაფერი შეგიძლია ნახო ამ ხმაზეც. შეიძლება ადამიანმა მოიტყუოს რა, შეიძლება სტატისტიკას შეცდეს, იმიტომ რომ ყველა სტატისტიკას აქვს გადახრა, მაგრამ ხმები არასოდეს იტყუება, ნახე? ხედავ? როგორ ანუ ნახე? ყურე? ანუ ეგეთ ხმა კი არ ქონდა. ხარისხიანი რკინის ხარისხიან ჩამკეთში ჩასვლის ხმა ქონდა. აქვე საკმაოდ კარგი ზომის საბარგული ამ მანქანისთვის, იმიტომ რომ მანქანა იმდენად პატარაა, რომ გაგიკვირდება. რა თქმა უნდა, აქ ბლოკები და რაღაც სისულელეები არ გვაქვს, ამიტომ დამატებით აქ სათავსოებისთვის ადგილი დაგვრჩა. ასევე ეს საკულტო ფარები, რომელიც ამ მანქანას ჰქონდა, ეს ბამპერი მინიმალისტური, რომელსაც ზედმეტი უჭუპუჭუები არ აქვს. და რაც ყველაზე მთავარია, სარკეები, საბას ფეთიში. მაგრამ ამ მანქანაზე სარკეები რატო ამ თავარი ეხლა ეს რო განახოთ, ანა მოდი ცოტა სწრაფად დაუჩქარე, ხელს მოყევი. გაჩერდი, მანდ გაჩერდი. ჩემი ასაკის ტიპებმა იცით, მაგრამ
ახალგაზრდები ვინც ხართ შედარებით, ნუ ახალგაზრდები რა, პატარები ვინც ხართ შედარებით რა, თუ დაგვირდები თიკითა სარკე უფრო პატარაა ვიდრე აქეთა სარკე. Და რატო ახლა? ეს მანქანა იყო თუ არ ვწდები პირველი მანქანა, რომელზეც ასეთი სარკეები იყო, კუთხე აქვს ხვანაირი ამ სარკეს. ეს გააკეთეს იმიტომ რომ blind spot-ი, ანუ ბრმა ადგილი რაც არის. აი მოტოციკლეტი რომ მოყვება გვერდზე და როვერ ხედავთ ხოლმე რა, ეგ ადგილი სადაც არის და ეგ აღმოფხრულიყო და ამ მანქანას შესაბამისად blind spot-ი თითქმის არ აქვს, ანუ ძალიან პატარა blind spot-ია. Რა საინტერესო რაღაცა არის, რომ 90-იანებში, ანუ დაჟე 80-იანებში ეს პრობლემა მოაგვარეს და დღევანდელ მანქანებს ისევ აქვთ. ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხალხს, რომ ძველი მანქანები უკეთესია ვიდრე ახალი. კარგი, მოდი ახლა კიდე გავაგრძელოთ. ცხვირი, ჩვეულებრივი 124 ცხვირია, ცოტა დაპატარავებული, ანუ დაავრტყელეს თითქოს 124 და შესაბამისად მივიღეთ უფრო ბასრი დიზაინი. რაც სიმართლე გითხრათ, მე უფრო მეტად მომწონს. კი ბატონო, ვალჩოკებს რო ეძახიან, აი 500 ეები რო არის Porsche-ს და დიზაინებული, ყველას რო ასე მოგწონთ რა. კი, ეგ მეც მომწონს, რა თქმა უნდა მომწონს, მაგრამ ეს რაღაცნაირად უფრო ბასრი დიზაინის მქონე მანქანაა, უფრო სპორტულობისგან და აქ და პატარა როა ზომაში უფრო კაია მანქანას უხდება, სპორტულ მანქანას უხდება პატარა ზომანა, დიდი უნდა იყოს SUV. კონკრეტულად ამ მანქანაზე roof racing-ის დისკებია. ძალიან უხდება ამ მანქანას. დაკიდებას რაც შეეხება, ეს მანქანები ასე ქართულად არ დგას ხოლმე, მეპატრონდეს ზამბარები აქვს დამოკლებული და მაგიტომ აქვს ასეთი დახვეწილი დგომი. უფრო უკეთესი ვიდრე ქართულს. მე ძალიან მომწონს. კაი, ეხლა ამ მანქანაზე ვიჭორავთ ცოტა. 190 Mercedes-ი. ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება ისტორიიდან ამ მანქანაზე, რომელიც გათქმევინებს, რომ ვა, რა მაგარიაო რა. მაგალითად ის, რომ ამ მანქანამ 50,000 კილომეტრი გაიარა ისე, რომ საშუალო სიჩქარე დააფიქსირა 150 კმ/სთ და ჩერდებოდა მხოლოდ ზეთის შეცვლისთვის, საბურავების გამოცვლისა და ხუნდების შეცვლისთვის. ეს ერთ-ერთი ცნობილი ფაქტია, იმიტომ რომ რეკორდად ჩაითვალა მაშინ და ამით Mercedes-მა აღნიშნა, რომ ამ მანქანაზე რაძრავიც ეყენა ძალიან გამძლე და საიმედოა. და მართალიც არის რა, ისეთივე ტყუია გაუმტარია, როგორც ნებისმიერი Mercedes-ის ძრავი თითქმის იმ დროიდან. ნებისმიერი 124-ის ძრავი და ნებისმიერი შისოტკა Mercedes-ის ძრავი, ანუ 140-ის ძრავი. რახან ძრავებზე მივედით, ამ მანქანებში იყო სულ რამდენიმე ძრავი: 1-8, 2-0, 2-3, 2-6 და 3-2-ც ყოფილა საბამაღმოაჩინა. 3-2 სიმართლე გითხრათ, ამ მანქანაში არ მახსოვს რო იყო, მაგრამ ნუ ყოფილა რა. ამ მანქანის ასევე evolution ვერსიებიც გაკეთდა, მაგრამ მოდი ეგ ცოტა მერე გადავწიოთ, როდესაც უკვე racing ისტორიაზე გადავალთ და მანამდე ძალიან საინტერესო ფაქტი მინდა გითხრათ ის, რომ ამ მანქანით შედგა, ასე ვთქვათ, დებიუტი Ayrton Senna-ს მსოფლიოს წინაშე. და როგორ ეხლა? როდესაც Nürburgring-ზე ლაპარაკობთ, ყველას გვახსოვს ის Nürburgring-ი, რომელიც არის გერმანიაში და მეც პირადად როდესაც ვიყავი Nürburgring-ზე, შოკირებული დავრჩი, იმდან მაგარი ტრეკია რა, ანუ რაღაცნაირი სხვანაირი ტრეკია, საშიშია, ვიწრო მონაკვეთები აქვს ძალიან ბევრი და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ტრეკია მსოფლიოში. რეკორდები დღესაც მაგ ტრეკზე მყარდება. და მაგ ტრეკის გახსნის ცერემონიაზე ამ მანქანებით რბოლობდნენ. მოკლედ, ესეთი რაღაცა გააკეთეს, რომ ტრეკის გახსნის აღსანიშნავად 190-ით რბოლა მოაწყეს. ყველა მრბოლელი მოიწვიეს და დასვეს ერთნაირ მანქანაზე. და ბევრ გამოჩენილ მრბოლელებს შორის იყო ორი ყველაზე განსაკუთრებული მრბოლელი, რომლის ასე ვთქვათ, სახალხო დებიუტი შედგა. კი, მანამდე ზრბოლობდნენ, მაგრამ ესე ფართო მასებში მაშინ გამოჩნდნენ პირველად. ეს იყო Ayrton Senna და Niki Lauda. ძალიან ბევრი იბრძოლეს, როგორც ამბობენ, ამ რბოლაზე ამ ადამიანებმა, მაგრამ ბოლოს Ayrton Senna მოიგო. მაშინაჩვენა Ayrton Senna-მ საზოგადოებას თუ რა შეეძლო და იმის მერე დაიწყო მისი აღმასვლა. სამყაროს ამ მანქანა მაჩუკა Ayrton Senna და E30. E30 რატო ეხლა? ამ მოდელით Mercedes-ი დაბრუნდა რბოლებში. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში Mercedes-ი რბოლებში არ იღებდა მონაწილეობას და 190-ით დაბრუნდა. ხოლო როდესაც BMW-მ დაინახა, რომ 190 მოდელით Mercedes-ი ფანტასტიკურ შედეგებს აღწევდა, უკვე გადაწყვიტა, რომ E30 გაეკეთებინა. ამიტომ ვისაც E30 მოგწონთ, შეგიძლიათ მადლობა გადაუხადოთ Mercedes-ს ამ მოდელის შექმნისთვის, იმიტომ რომ რომ არა ეს მოდელი E30 არ იარსებებდა. შესაბამისად არ იარსებებდა დიდი ალბათობით E36 და პეპლის ეფექტის მიხედვით თუ გავყვებით E46, E92 და ის დანარჩენი მარაზმები, რომელიც 92-ის მერე გამოვიდა. DTM-ი, ვინც იცით, ყველა მიცით ასევე ეს მანქანა, ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ავტომობილი არის DTM-ის ისტორიაში და ალბათ ცოტა მიცით, რომ DTM-ის ამ მოდელის ორი ვარიანტი არსებობს. DTM-ის პირველი ვერსია, რომელიც Mercedes-მა აწყო და DTM-ის მეორე ვერსია, ანუ Evolution 2 ვერსია, რომელშიც უკვე AMG ჩაერია და ამ AMG რაღაც შეიტანა ცვლილებები ძრავში. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირსშესანიშნავი მანქანა არის, რომელიც ძალიან ცოტაა გამოშვებული, თუ არ ვწდები 70 ცალია სულ გამოშვებული რბოლისთვის და დღესდღეობით მხოლოდ კოლექციონერების ხელშია ეს მანქანები დარჩენილი, მეტი აღარსად აღარ არის. რატო ჯობია ძველი მანქანები ახახ? ეხლა Mini Cooper-მა ჩაიარა,
ხო არის ამაზე 20 წლით ახალი გაზრდა. ისეთი ხმები ქონდა მანქანას, რომ გაჭირება მომიწია, რომ ჩაწერაში ხელი შეგვიშალა. არა და მწყობრშია, უბრალოდ აი ესეთი უაზრო მანქანა მუხრუჯზე იწრიპინებს, ისა ეს გაარჩელა, ნაგავი. ახალი მანქანები თითქმის არაფერი არ ვარკე. ეს მანქანა უფრო ინოვაციური იყო ვიდრე ბოლოთაობის Mercedes-ი და ერთ-ერთი მიზეზი ამის იყო მისი დაკიდების სისტემა. მისი დაკიდების სისტემა იყო ხუთგადაბმულობიანი უკანა ნაწილის დაკიდების სისტემა, რაც იმდენად ინოვაციური იყო მაშინ და იმდენად მაგარი იყო, რომ დღესაც კი გამოდის მანქანები, რომელსაც მსგავსი ხარისხის დაკიდების სისტემა ვერ აქვს. ამასთან თუ პირველი არა, ერთ-ერთი პირველი იყო, რომელსაც ჰქონდა Mercedes-ის ინოვაციური საწმენდის მექანიზმი, რომელსაც აქვს რეკორდულად მაღალი დაფარვის კოეფიციენტი საქარემინის, ანუ ეს საწმენდი რო ირთვება, ეს საწმენდი რა ნაწილსაც ფარავს საქარემინისას, მასე მსოფლიოში ვერც ერთი მანქანის საწმენდი ვერ ფარავს ვერც ერთი საქარემინის ზედაპირს. და ეს იყო 1992 წელს. ზატო ახალიაო, ვინც იძახით ხოლმე მანქანებზე რა? ანუ კარგად დაფიქსდით შემდეგში სანამ მაგას იტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასეთი მაგალითის მოყვანა შეიძლება. ახლა უკვე გადავიდეთ კონკრეტულად ამ მანქანის დეტალებზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა თქმა შეიძლება სალონზე. წავედით. ნახე, ძალიან საინტერესო ფაქტი ამ მანქანის შესახებ ერთი რაღაცა. ამ მანქანის მეპატრონე არის 23 წლის. ხოდა, რა მაინტერესებს ძი? ვინ მიცა 23 წლის ბავშვს ისეთი გემოვნება, რომ Mercedes-ი 190 იყავს და აი ეს მუსიკა აქვს მანქანაში ჩართული. ბიტლზი ხალხო. ამ ჯგუფის დაშლის შემდეგ 20 წელიწადში გაჩნდა ეს ბავშვი. არის ხოლმე საინტერესო რაღაცების აღმოჩენების მომენტები რა. რაც გიხარია. დაიქოქა ჩვენი ჯიგარი ძრავი. რა თქმა უნდა დაიქოქებოდა. 50 წელიც რო გავიდეს, მაინც დაიქოქება ეს მანქანა. ესე იგი. აუ ეს სიგნის ბოშა. აუ მოვიდა, ბიჭო, იმენ ამის გარეშე მანქანა ვერ ჩავწერეთ რა. დაუჯდებით, კაროჩე, დაუჯდებით, მიმავალზე ხდება. დაუჯდებით, რაც ეგრევე გაიჩნდება ხოლმე. ესე ჩვენი მანქანის სალონი, რომელიც არის გაკეთებული ნამდვილი მანქანის სტილში. თავიდან სანამ აგიხსნეთ რატო არის ნამდვილი მანქანის სტილში გაკეთებული, უცბად ვიტყვი, რომ პატარა ადგილია ცოტა ჩემთვის, მაგრამ ეს უფრო სავარძლის ბრალია, რომელიც ხელით ააწყო ამ ადამიანმა თავისთვის და დაბლავერ წევ ამ სავარძელს, ცოტა დაბლავერ წევ და მე ოკეი იქნება. ახლა რას ნიშნავს ნამდვილი მანქანის სტილი? თანამედროვე მანქანებზე კარგად თქვა Alfa Romeo-ს დირექტორმა, რა ჩვენ ვარ ვაპირებთო, რომ პლანშეტის გარშემო აწყობილი ავტომობილები გავყიდოთ. თანამედროვე მანქანები რა არის? ჯერ აკეთებს პლანშეტს, ესე დიზაინერი ზის, ფიქრობს ჯერ დახატოს პლანშეტს და მერე გარედან შემოაწყობს მანქანას რა და კომპიუტერზე მიგვიბეს მანქანა. თავი ნახო მანქანაში ჩადეს კომპიუტერი და ეხლა არის რომ კომპიუტერზე მიაბავენ ხოლმე მანქანას და გვაძლებენ. და მანქანას ვხედიან რითი რომ ამას აქვს სისტემა, რაღაც Tesla გამოვა და შეგიძლია მეგობარს გაუჩალიჩო და გააკუებინო. ამიტომ დაახლოებით იგივე არის, რომ ოპერაში შეხვიდე და შაბათი შოუს სახიობები გამოვიდნენ სცენაზე. მოდი აგიხსნით რატო ჯობია ძველი მანქანები ახალს. პატარა ეკონომიკის გაკვეთილი რა. როდესაც ბაზარი არის ახალი და ბაზარი არის ახალი ნიშნავს, რომ რაღაცა პროდუქტის მომხმარებლები არიან ცოტა და ახლა დაიწყეს ყიდვა რა. აი მაგალითად ავტომობილების ბაზარი, როდესაც დაიწყო 1901 წელს, იმის მე როდესაც მოდიოდა, ისე სწრაფად არ ვითარდებოდა როგორც ბოლო 20 წლეულში რა, რაც ჩინეთი წარმოიქაჩა. და ეხლა ეს რატო იყო ასე? მანქანის წარმოება მაშინ იყო ძალიან ძვირი და რთული და ბევრი ვერ აკეთებდა. შესაბამისად მომწოდებელი ბაზარზე იყო ცოტა. რაც ნიშნავს, რომ მანქანის ფასს იმას ადებდნენ, რაც უნდა და კონკურენციის არ ყოფნის გამო მარჟა ჰქონდათ მანქანებს გაყიდვისას ძალიან მაღალი. შესაბამისად ცდილობდნენ, რომ გაეკეთებინათ რაც შეიძლება ინოვაციური და გამძლე პროდუქტი, იმიტომ რომ ფასდადებაზე პრობლემა არ ჰქონდათ, რა Toyota არ გამოხდებოდა და ნაგავზე უფრო დაბალ ფასს არ დაადებდა. ამასთან ტექნოლოგიებიც რო არისო ეს გასართობი ტექნოლოგიები ვითარებული, აქცენტი კეთდებოდა მთლიანად მანქანის ხარისხზე. სწორედ ამიტომ Mercedes-ი, BMW და სხვა ბრენდები, რომელიც ჩვენასე ძალიან გვიყვარს, მანქანებს ჯერ აგებდნენ და ფასზე მერე ფიქრობდნენ რა. ამიტომაც ინოვაციებში ფულის დახარჯვა არ ეზარებოდათ. ცდილობდნენ უკეთესი პროდუქტი შეექმნათ, შედეგად მივიღეთ ასეთი საწმენდი მექანიზმი და ასეთი დაკიდების სისტემა, რომელიც დღესაც ერთ-ერთი საუკეთესოა და ბევრჯერ მოინელებს ბევრ თანამედროვე მანქანას.
როდესაც მოგვიანებით წარმოება უფრო მარტივი გახდა მანქანების, შემოვიდა ამერიკის ბაზარზე და ევროპის ბაზარზე იაპონია, იმიტომ რომ დაავიწყდათ მეორე მსოფლიო ომის დროს, რომ ცუდ მხარეს იყვნენ და გაუხსნეს ისევე ბაზრები. როდესაც ჩინეთი დაუკავშირდა უკვე ევროპისა და ამერიკის ბაზრებს, იქ რკინიგზით, იქ საზღვაო გზებით და ასე შემდეგ, უკვე ეს გლობალიზაცია დაიწყო და ბევრი მომწოდებელი გაჩნდა მანქანაზე რა. იაპონელებმა დაიწყეს ტექნოლოგიების ჩატენვა მანქანაში, გატენეს მანქანები ტექნოლოგიები და ეგეთი მანქანების მოწოდება ევროპელებისა და ამერიკელებისთვის. მომხმარებელმა დაინახა, რომ Lexus-ი ორჯერ უფრო იაფად აძლევდა იმაზე მეტი ოფციებით გაბერილ მანქანას ვიდრე Mercedes-ი, ამიტომ დაიწყეს Lexus-ების ყიდვა. Ეს ცუდი გადაწყვეტილება იყო მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ეს Lexus-ები უფრო დაბალხარისხიანი იყო ვიდრე Mercedes-ი, თუმცა მომხმარებელი მაგაზე არ ფიქრობდა, იმიტომ რომ თვალი ხარბია. თვალი ხარბია რას ნიშნავს? რომ მასობრივი პროდუქტები ხდება ისეთი პროდუქტები, რომელსაც მარტო თვალი უყურებს და ტვინი არა. აი მაგალითად რა, Marvel-ის ფილმები რატოა პოპულარული? იმიტომ რომ იმაზეა გათვლილი, რომ ტვინი არ დაძაბო. Და რადგან ადამიანების უმეტესობას მასას ტვინის დაძაბვა ეზარება, მაგიტომ ყავს ბევრი მაყურებელი Marvel-ის პროდუქტებს. და მაგიტომ აღარავინ უყურებს 12 განრისხებულ მამაკაცს და ბევრ კლასიკა ფილმს, მაგალითად Forrest Gump-ს და სხვა ასეთებს. მაგიტომ აღარ უსმენენ კლასიკას და უსმენენ ისეთ მუსიკას, რომელიც მარტო სხეულს სიამოვნებს და არა სულს. სწორედ ასეთი სიტუაცია იყო ავტომობილებშიც. თვალის სიხარბეზე გააკეთეს აქცენტი იაპონელებმა და შედეგად მივიღეთ ის ნაგავი, რაც დღეს გვაქვს საავტომობილო ინდუსტრიაში. ეს არის იმ პრინციპით აწყობილი, როდესაც მანქანას აწყობდნენ და მეორე რაღაც კომფორტისთვის რაღაცებს ჩუქნიდნენ. ან არ გჩუქნიდნენ, მაგალითად ამანქანაში არაფერი არ გვაჩუქეს. აქ გვაქვს ხელით რეგულირებადი შუშები. ხედავ, სარკეებს აღარ ვეძახი. საღო, ეხა ხელით რეგულირებადი. ხელით რეგულირებადი შუშები, კონდიციონერი არ გვაქვს და გვაქვს ეს კასეტის მაგნიტოფონი, რომელიც დღესაც ფანტასტიკურად მუშაობს. აქ გვაქვს ასევე კასეტების ჩასადები მაგნიტოფონის თავზე. ნახე რა კარგად აქვს Mercedes გაკეთებული. კასეტების ჩასადები გააკეთეს აქ. აქ რატო უნდა გააკეთო? აქ გააკეთეს. იცი რამე ვარ და მანქანაში. რა? დავრასაჩია რა. რა? აქინა გოგორო მოდის გააკეთე, ჯეკი გოგონა. გავიცინე თუ ვიტირო არ ეს. აქ გვაქვს ეს ხის ფაქტურა გამოყენებული. რომელიც დღესაც კი იდეალურად ის თავის ადგილზე, აი ვაფშე არაფერი არ არის ამოვარდნილი, ეს ხელთათმანების ყუთი. ძალიან მაგარია. და ხო, კაფჰოლდერები არ გვაქვს. ეს რაღაც კვერცხობები გვაქვს მარტო, რომელიც კაფჰოლდერი არის, პროსტა ჩაღრმავებული ადგილი. გვაქვს გამათბობელი, ანუ ფეჩს რასაც ვეძახით, ღუმელი, ღუმელი ალბათ ქართულად, ხო ფეჩი. ღუმელი, ლუკი, რომელიც ასე საინტერესოდ იხსნება. აი ნახე რა მაგარი იხსნება, ნახე. ესე მოადრიალე. საბაკი. ამას ხალი ვერ გააღებს, აბა გააღიარე. საბაკიდან გოგონას ჩასო, მე ხალი ვარ ბიჭო. ვალარი არა, ეს ჩემზე მეც უჯდება. აუში რო გეტყვით გააღებ და მოიწევ. აიცა მამე. საციგნე? ციგნის დასაკითხი, აი, ნახე, ციგნის დასაკითხი ის რა. ახატია ციგნი. ახატია. აბა ახაციქს ვიცი იქით. მინდა აღვნიშნო სავარძლები დღესაც ფანტასტიკურ მდგომარეობაშია. ალბათ რომ გამოვიდა ეს მანქანა ქარხნიდან, ზუსტად ასეთ მდგომარეობაში იყო. ყველაფერი ძალიან ხარისხიანი და კარგად არის ნაკეთები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია რა. Toyota-ში აქ რა გვაქვს? ყველგან ისეთი პლასტმასი რომ გული აგერება, ხო? კი. აქ ხალი ჩაადაგებული. და ნახე ეს თა როგორი ხალი ჩაადახეთ ის რომ გადაუსო კვალი რჩება. აუ აუ მე რა მომწონს, იცი მე რა მომწონს. იცი ახლა მანქანებს უმეტესობას არ აქვს რემის სარეგულირო. ძალიან კომფორტული რაღაცაა. რა არის კომფორტული? ანუ ჩემ მანქანაში ვერდები ღვეც საერთოდ არ იკეთებ და რა არის კომფორტული? კაი, ერთი სამი. იმიტომ რომ ნახე ღვეც რო. შენ აი შენთვის რა აზრია, ღვედის სარეგულირო ექნება თუ არა? მაინც მატყუარები გაქვს ჩარჭობილი იმაში. ბევეშნიკი ხარ ჩვეულებრივი. აი რა აზრია შენ? სერიოზულად, მაგცერიქ ღვედი არ მომწონს. ეგ მატყუარები მინდა ხოლმე რომ აი გესო რა რო ავიღე. რაღაცა მანქანა აღარ ყავს BMW და რანაირად გექნება? აქედან არის შუქის ასანთები, ავტომატური ასანთები რა თქმა უნდა არ არის და ესეც სარკის სარეგულირო. ეს ხო ნამდვილად სარკია? კი. ეგ სარგია. იქთან ხარეს რადგან ვერ მიწდებოდი, აქედან არეგულირებ. ეს არის უკანა შუშის გამალღაბობელი, ანუ სპირალების ჩასართავი. ამ მანქანაზე ძალიან საინტერესოა, რომ უკან ეს გაყოფილი იყო. ამიტომ 4 ადამიანი ეტევოდა მხოლოდ რა, 5 ძალიან ისე თუ ჩატევდი, აი ვიღაცა ტვინის ჭამბავს თუ ჩასულ ჩასულდი შუაში. აკეთე ფორმა აქვს უკანა სავარძელს ნახე. კი, ჩაწეულია. ანუ ეგ აქ სავარძლის ფორმა. ეს რო არ აქვს? თავზე, რა მაგრასო. თავის მსახურებს. იმიტომ რომ ბიჭო, იმედა ბიჭო, რა ნახე ამით რა ხდებოდა რა.
გოგოს, გოგო რომ მოწონდა რომელიმე ბიჩს, ძმაკაცი წაიყვანა ამ ბიჩს, წინ დაისვავდა მეორე ძმაკაცს, რომ ვისაც მოწონდა იმას უკან დაჯდომის მიზეზი ქონდა და იცოდნენ ეს გოგო როდის დადიოდა რაღაცა მასწავლებელთან ან იმაში რა, სკოლა და როდის ბრუნდებოდა. ჩაულიდნენ ასე გვერდზე და ეთყოდნენ: "მოდი რა ქუჩაში ნოიული მარტო და წაგიყვან" და იმ გოგონაც იცოდა ესენი ვინ იყვნენ, ნაცნობები იყო. ეხლა ძირითადად ხო უბნის გოგოები მოწონდათ, უბნის ბიჭებს და მეზობლები იყო და იცოდა რომ არაფერს აკადრებდნენ რა, ხო ხდებოდა. ჩაჯდებოდა და იქით უკან ბიჭი რო იჯდებოდა რომელსაც მოწონდა, ესე კაცური ჯდომა იყო, ესე ჯდომა და ესე დაჯდებოდა, ესე და ხელს გადახოვდა. ხო ხდებოდა. აი ეს ის იყო, ახე. დემოგრაფიაზე რა შეიძლება წერა. ბიჭო, დემოგრაფიაზე ზრუნავდნენ. ბოლოს რაც მინდა აღვნიშნო ამ მანქანაში, ეს სალონთან დაკავშირებით არის ეს საჭე. იმენა ეს მანქანა რო გადამეღო, ერთ-ერთი თავალი ფაქტორი იყო ეს საჭე. წავით. ამ მანქანებზე პოპულარული რა თავ დასაწყისში რაც იყო, რაც გითხარით, არის რომ გადაცემათა კოლოფიყო ძალიან რბილი. სიჩქარიდან სიჩქარეში ისე ვარდება, თითქოს საერთოდ კბილები არა აქ რა. ძალიან რბილად ვარდება. მოჭიდების დისკი ანუ ცეპლენია აქვს ისეთი რბილი, რომ ძალიან უნდა მოინდომო, რომ ეს დააბუსაო ან წააჯიკაო დაზრისას. ასე რბილად არც ერთი თანამედროვე მანქანა არ გადადის სიჩქარეებში. 200-ის ვიდეოში ვთქვი, თუ გახსოვთ, რომ ეს მანქანა დადის ისე, რომ შენ კი არ მიდიხარ თითქოს გზაზე, გზა გიძურება საბურავებში თქო. ეგ არის ამ მანქანის მოგონება. და ეგ არის ამ მანქანის იმ ინოვაციური დაკიდების სისტემის დამსახურება, რომელზეც წეღამ საუბრობდი. უკანა მხარე როა ეგეთი განსაკუთრებული. აი ხა ეს გზა რაზეც მივდივართ, მაინც და მაინც სწორი არ არის რა, ანუ ეთყობა გულით არ დააგეს, იმიტომ რომ მაინც გაფუჭდება სამშენებლო მანქანები დადიან ჯერ და მე ახლიდან გადააგებენ. მაგრამ რომ მივდივარ ზედ ისეთი განსთან მაგ თითქოს კარფურის პარკინგზე ვარ ჩასული. მივსისინებ რა. ეს არის ამ მანქანის დამსახურება. დაკიდების სისტემა შთან თქავს ამ უსწორმასწორო ზედაპირს და მე საერთოდ ვერაფერს ვერ გებულობ. ასეთი რბილი თანამედროვე რა შეეხება მართვის სიმსუბუქეს, იმის გამო რომ ეს მანქანა ძალიან პატარა, საკმაოდ სუბუქი სამართავია, ვერ ვიტყვი რომ რაიმე ნერვებს მიშლის აქ. ერთადერთი რაც ცოტა უცნაური არის 4 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი, იმიტომ რომ მეოთხეს საკმაოდ სწრაფად ითხოვს და ნუ დისკომფორტს არ გიქნის ეგ, მაგრამ გონია რომ მეხუთე ცუნამი უცხ ხოლმე და უცბად აღმოჩნდება რომ არა. საკმაოდ კარგად არის ყველაფერი მოფიქრებული და ინჟინრულად შეწყობილი ერთმანეთზე, იმიტომ რომ ახლა მივდივარ დაახლოებით 65-ით, მეოთხეში მაქვს ჩაგდებული, მანქანას არავითარი პრობლემა არ აქვს, მაგრამ იმდენად რბილი გადაბმულობა აქვს, ანუ ცეპლენია, რომ სიჩქარის შეცვლას არ მეზარება, ვიცი რომ აღას დისკომფორტს არ ვიგზნო. ისე გადავრთავ ერთიდან მეორეში, რომ საერთოდ ვერ გავიგებ რა. ახლა თუ განსაკუთრებული სკილები გჭირდება მაგისთვის თანამედროვე მანქანებში, აქ ეგრე არისო. ძალიან კაია. ასევე საკმაოდ მანევრირებადია. კი ბატონო, ცოტა ირწევა მანქანა და რესკ მოსახოვებში წონის გადასვლისას ეს იგრძნობა, მაგრამ ეს მანქანა ხო ამწუთას იმისთვის არ არის, რომ გიჟივითია რომ მოსახოვებში. მაგისთვისაც არის ეს მანქანები გამოშვებული, იმას უკვე სხვა დაკიდების სისტემა აქვს და ის არის რბოლისთვის შექმნილი. ეს კი უბრალოდ ძალიან კომფორტული და კარგი მანქანაა. თუმცა ეს მანქანა რო ჩემ ხელში იყოს, ცოტა სხვანაირად გადავაწყობდი. უფრო ხის დაკიდების სისტემაზე გადავიყვანდი, რამე სუაპს გავაკეთებდი მანქანაში, რომ მეტი ძალა მქონოდა და რა თქმა უნდა კოლოფსაც შევცვლიდი. უფრო აი ამ მანქანასა და მოსკვიჩას მანქანას შორის იქნებოდა რაღაცა. იმიტომ რომ დიზაინი ძალიან მომწონს, ზარა ძალიან მომწონს და ამის გამო ფიქრობ, რომ ძალიან კარგი სარბოლო მანქანა გამოვა. თუმცა ასეც ძალიან სასიამოვნოა რა. რაღაცნაირი სახალისო მანქანაა საპარებლად რა. შაბათკვირას გამოვიყვანდი ალბათ ამ მანქანას და წავიდოდი სადმე. გამშვიდებს ამ მანქანით რა დიხარ. ერთი მას დავამატებდი, რომ შენ რო თქვი ამ მანქანაზე, რომ 4 ცილინდრიანს ჩავდგავდიო, ამ მანქანაში აუცილებლად ჩავდგავდი 8 ცილინდრიანს. აუცილებლად ატმოსფერულს. მენემ სუბუქი როა ზონის გადანაწილებას რო დაგიღობდა. ანუ მინახავს ჩემთვისაც გაუსწრია მაგ მანქანას. დამწუხრებული წამოსულ ვარ მაგ ღამეს და მინახავს როგორ დადის 8 ცილინდრიანი რა. ძალიან მაგრად უხდება. იქიდან გამომდინარე რომ წონას უმატებს ის ძრავი, ეს მანქანა სუბუქდება მარტივად. ბევრ რაღაცა უაზრო დეტალს მოხსნა და ამსუბუქებ და საბოლოო ჯამში მიიღებ კარგ ძარას სუბუქს ძლიერი ძრავით. და წონის გადანაწილება იქნება ზუსტად ისეთივე როგორიც აქ თავკომპანას. რაც ძალიან მომწონს ამ მანქანაში არის სიმარტივე, რომელიც აქ ხდება, გუშინ ფიქრობდი მაგაზე სხვათა შორის რა. რომ
დავიღალე ტელეფონით და კომპიუტერით. შედარება მინდა გავაკეთოთ რა. ეს მანქანა უფრო მომწონს მე და ამის ინტერიერის დიზაინი უფრო მომწონს ვიდრე ბოლო თაობის Mercedes C-Class-ის. მეორად უფრო მომწონს რა. კომპიუტერი და დესკტოპები მეყოფა სამსახურში, ოფისში. ერთი აქ და მეორე აქ დიდი. აი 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 გაქარი, აქარი უკვე რა. მანქანაში მინდა რომ მანქანა იყოს. სახლში ოფისში მივდივარ, დესკტოპი მაქვს. ხალხთან კომუნიკაციო დესკტოპი მაქვს, იმიტომ რომ ძირითადად წერ Mercedes-ს ხო? ან ურეკავ. კინოს უყურებ დესკტოპი მაქვს. ინფორმაციას ვეცნობი დესკტოპი მაქვს. სახლში წევარ დესკტოპი მაქვს ძინ, იმიტომ რომ კინოს უყურებ ძილისინ. ანუ მანქანაში მაინც აღარ მქონდეს რა ეს დესკტოპი რა და მართვის სიამოვნებით ვიყო რა. მართვის სიამოვნებით დავკავდე. ის ყურადღებას მიფანტავს აქ. ეს ძალიან კარგია. აი ნახე. მინდა რომ რაღაცაში ეს ხელით შევეხო. ეს ზედმეტი რაღაცები რო არ გაქვს ტაჩი და ასე შემდეგ, კომპიუტერები და დესკტოპები და რაღაცები, ყურადღება აღარ გეფანტება და გზაზე ხარ ორიენტირებული, მანქანაზე ხარ ორიენტირებული, საჭეზე ხარ ორიენტირებული, რაღაც ისეთები შერჩნევას იწყებ, რაც საინტერესო და სახალისოა რა, რელაქსაციაში გეხმარება. ეს ახლობით ისევე მუშაობს როგორც ჩემთვის ხატვა. ანუ ვარჯიში ყველაფერი ეს ყოველდღე რო ვარჯიშობ და ეს უკვე რუტინა არის რა. როცა აი დასვენება მინდა ხოლმე, ნერვების დაწყნარება რომ მინდა ხოლმე, მაქვს სახატავი რვეული, მოლბერტი და რაღაც არ მაქვს. იმიტომ რომ ეგ უფრო საჩალი ჯუა, მარტივად რა. სახატავი რვეული მაქვს და ესე დავჯდები ხოლმე, ამოვიღებ ამ სახატავ რვეულს და ვიცხებ ხატვას. და მაგითი ყველაზე მეტად შვიდდები და ვწანდები და ეხა ეს იმიტოა ესეთი დასაწყნარებელი რომ ხატვაც ხელსაქმეა რა ანუ ხელსაქმე რა არის რასაც ხელით აკეთებ ხო ხელსაქმეა ხატვაც და ხელით რო ეხები სხვადასხვა რაღაცებს და აი მაგალითად ხმას რო აქ ესე უწევ გადაცემათა კოლოფს ხელით ეხები გადართავ ფეხსამოძრავ უფრო ცოცხლდები რა ანუ სიცოცხლეს უბრუნდები დაზომბე ამიტომ ჯობია ეს დიზაინი ბოლო თაობის Mercedes-ის დიზაინს. ამიტომ არის ეს დიზაინი უფრო დახვეწილი ვიდრე Tesla-ს დიზაინი. და კარგია. Tesla-ზე რო ვიძახიდი რომ მინიმალისტურია და მომწონს, აგი მინიმალიზმი ხალხო არის ეს. რას დავამატებით, ცი? გუშინაც რა, ერთი ჩვენ მეგობარი იყო მოსული ეკლასით. და რო ვკითხე მანქანას გარბენი რამდენი აქვს? 400,000-იო რა და ამისთვისო ესო არაფერიაო და ამასაც რომ შევხედე. ხო. 330,000-ი აქვს გარბენი და. კი და რა ვთქვით? ცოტა რა ცოტა აქვს. ანუ ახლა 150,000 კილომეტრზე C-Class-ი რო იყიდო, მაგის გაყიდვა გაგიჭირდება. და ეს თავის დროზეც რო გეშოვა 150,000-ზე გილოცავდნენ რა დაბალ გარბენზე ყავს დაнахრია. ანუ ხო 500,000-ამდე ისე იყვის რომ საერთოდ არაფერი არ დაჭირდება და თუ მოული 500,000-ის მერე არაფერი არ დაჭირდება. შენ რასაც ეძახი? იშვიათად. შენ რასაც ეძახი ხელნაკეთი? ხელნაკეთი არა მარტო სალონშია, ტექნიკურადაც ხელნაკეთი. ძრავიც ისეთი აქვს. არა რობოტირებული და ისეთი მექანიკურია ყველაფერი. ხო და მექანიკური და განძი. რობოტი საწყობილი არ არის, რომელიც 100,000 კილომეტრის შემდეგ აუცილებლად უნდა გაფუჭდეს. მოკლედ, რომ შევაჯამოთ. Mercedes 190 არის ნამდვილი ლეგენდა, რომელმაც გვაჩუქა M30 და Ayrton Senna, რომელმაც გახსნა Nürburgring-ი და ადამიანებს გაგვაცნო ინოვაციური დაკიდების სისტემა, რომელიც მსგავსის დღესდღეობით უკვე აღარ გამოდის. ვეღარ აკეთებენ რა, იმიტომ რომ ეს რთული ინჟინრული ნამუშევარია, რომელიც საოცრად იგრძნობა და შეიძლება უფრო ძვირი ჯდება. თანამედროვე მანქანა ვერც ერთი ასე ვერ დადის. ჩემი აზრით, თანამედროვე კომპანიებს თუ თავში ჭკუა აქვთ, ყველამ უნდა შეკრიბონ ფული და იყიდონ ეს 190-ები და 124-ები, ყველა რაც კი არის და გაანადგუროთ. იმიტომ რომ ნებისმიერი თანამედროვე მანქანაზე გაზრდილი ახალგაზრდა რომ ამაზე დასვა, მიხვდება რომ ატყუებენ. ეგარი. დროებით.